ერთ-ერთი რუსული ტელევიზიის მიერ გავრცელებულ კადრებში ჩანს, თუ როგორ მკურნალობენ რუსული ძალების მიერ განსაკუთრებული დაცვის ქვეშ მყოფ დაჭრილ უკრაინელ მებრძოლებს. Rusulim Haris informațiit, matatas șuidasi ucraineli jariskaci ceabarda. Tumca zustira odenova turam de nimeb zoligamovi da azo stalidan. Tamuki de velic haroebi da da stureba verherhteba. Amaudrouvad rusuli șenaertebi akzeleben șeteva su ucrainis agmosauleci. Sadat titometri micistui zgab trebuli bzolebim im dinareus. Rusulim Hare are rideba samokalako șenobebis mizanși amovelas. Ეს მარცვლეული საწყობი, რომელიც ზაპოროჟიედან 50 კილომეტრში მდებარეობს, რუსებმა დაბომბეს. Მარცვლეული საწყობებს რუსული ძალები მთელს უკრაინაში ანადგურებენ. Რუსულმა მხარემ ასევე დაბომბა ხარკივში წყლის ერთ-ერთი გამანაწილებელი სადგური, რომელიც იქვე მდებარე საავადმყოფოსა და სხვა სამოქალაქო ობიექტებს წყლით ამარაგებდა. დაღუპულთა შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით არ ვრცელდება. Mai შემდეგ, რაც უკრაინელმა ჯარისკაცებმა რუსული ძალები განდევნეს, ხარკივი ნელ-ნელა ნორმალურ ცხოვრებას უბრუნდება. Სამი თვის შემდეგ, მომავალ კვირას პირველად მუშაობას განაახლებს მეტრო, რომელსაც მთელი ამ დროის განმავლობაში მშვიდობიანი მოქალაქეები აფარებდნენ თავს.